ფოთის ნაცვლად საერთაშორისო აეროპორტი ანაკლიაში აშენდება. ეს განცხადება საქართველოს ეკონომიკის მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა გააკეთა. მინისტრის ინფორმაციით, ფოთის აეროპორტის მშენებლობის პროექტი აბსოლუტურად გაუმართლებელი იყო და იგი აღარ აშენდება. მისი განმარტებით ანაკლიის აეროპორტი პორტთან ახლოს განთავსდება. ფოთის მერი კი ამ საკითხთან დაკავშირებით ასეთ კომენტარს აკეთებს. როგორც ყველა ქალაქისთვის, ასევე ჩვენი ქალაქისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, კონდეს და არსებობდეს საერთაშორისო აეროპორტი, მაგრამ ეს არის პრეროგატივა ეკონომიკის სამინისტროს, რამე თუ ესეთი მაღალი კლასის ობიექტები და საერთაშორისო აეროპორტები, ეს არის გადასაწყვეტი ამის მშენებლობა ეკონომიკის სამინისტროს. აქედან გამომდინარე, ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ თვითმმართველობა, ხელმძღვანელობა მედიატორის როლს ასრულებს და დაველოდებით შემდეგ გადაწყვეტილებებს და მოვლენებს. ფოთის აეროპორტი კოლხეთის ეროვნულ პარკს ესაზღვრება. ექსპერტები ამბობდნენ, რომ მშენებლობა გადამფრენ ფრინველებს ხელს შეუშლიდა. ჰოთელების ნაწილი ამბობს, რომ ქალაქში ამიერკავკასიაში ყველაზე დიდი აეროპორტი აუცილებლად უნდა აშენდეს. ნაწილი კი მიიჩნევს, რომ კოლხეთის ეროვნული პარკი უფრო მნიშვნელოვანია. ჩვენთვის ფოთელებისთვის უმჯობესია ფოთში აშენდეს, რასაკვირველია. მაგრამ ანაკლიაც არ არის შორს. პარკი უფრო მნიშვნელოვანია. ჩემი აზრით ძალიან ცუდია, რომ ქალაქში არ შენდება აეროპორტი, მიუხედავად იმისა, რომ წლების წინ არსებობდა ქალაქში აეროპორტი. ჩემი აზრით ძალიან სტრატეგიული ზონაა ქალაქის განვითარებისათვის, როგორც პორტი, ისევე აეროპორტი და ძალიან ცუდია თუ არ შენდება. მე მგონი კოლხეთის ეროვნული პარკი უფრო მნიშვნელოვანია ქალაქისთვის და ქალაქისთვის. ფოთში საერთაშორისო აეროპორტის მშენებლობის ინიციატივით საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი 2 წლის წინ გამოვიდა.